Prezidentis demarshi da kritikuli gzavnilebis meore dghe diasporis dghisadme mizgnil forumze gamosla Salome Zurabishvilma protokolis shesakheb lektsiit daitsqo. Mtsvav shepasebebis mosmena moukhtat premier sagareo sakmeta ministrs da ministrta kabinetis sva tsevrebs. Mtavar sardlisgan ert-erti mtavari shenishna tavdatsvis ministrma miigo. Ar sheidzleba tavdatsvis ministri jer premiers miesalmos da shemdeg prezidents. Ambobs Salome Zurabishvili. Kritikuli gamosvlis shemdeg prezidentis skami premieris gwerdit tsarieli darchal radgan Salome Zurabishvilma agar moisura forumze darchena Luka Khachidze unda shemogvertsdes pirdapir etershi gismet Luka. Da, Salome, am tipis cu meore incidentia, am șemtchovașit, Salome Zurabishvilma, protocolist Targhoevaši, da, Danashaula, Sagareo Sakmeta, Saministro, Irvali Šemtchovaki, Magurebel Skavaxene, Piro, Mașini, Rodesac, Sakartvelos prezidenti, Sajerto Dardaestro, Sagareo Sakmeta, Saministro Smir, organizebul Elčebis konferencias, Moguianebitki, prezidentis administrațiam Ganmartarom, Amis Mizezi Gahda, protocolist Targhoeva, Adgili Romelic, Saministro Miucina, prezident Amhonistiebis, Damstreta Shoris. Am șemtchovaši, Caubari Aristored Adgilze, Sakartvelos prezidentma, protokolis Targhoeva Dmitchnia Isrom, Misis Kamidga, premierista, Sagareo, premierista, Ukatravata, parlamentis Tamsdomaris, Skameps Shoris, Sakartvelos prezidenti Amskamze, Sajerto Dardajda, is demonstrațiulat idga, Pehse, Odeboda, Rodis, Movidoda, Misi Rigiro, Mastaeka, Webina, Tribuna, da ikidan miemarta diasporis forumis monatsileebisatvis sakutar sitqvaši Salome Zurabishvilma protokolis Targhoevaši aseve daadanashaula tavdatsvis ministri Juanšer Burčuladzets tkva rom gushin Burčuladzem daarghvia protokoli mašin rodesac jer miesalma premiers shemdgom ki prezident Salome Zurabishvils shemdgomi vints daikava tribuna iqo Tavat premieri Irakli Gharibashvili, m-am întrebat, ar upasuhebda premiers, prezident, protokolist Targhoevis Shesakheb, tavat prezident Makisa, tot datova, Sagareo Sakmeta, sa ministru Shenoba. Tu ramnișlovaks protokols. Es araris, rom, mea seminda, skamik, damide, kian gadadeki, mechai choce, chamui choce. Da, es araris, șeurat opa prezidentis. Es araris Targhoeva protokolis. Da protokoli aris, sxoara mekiara, sahemtsipos sagrdebi. Tu ara itsxeba gavutavebeli, me pirveli varshen meore. Da es araris pirveli uazro da pirispirebis sagani. Me araperi ar mtsqins didi khani am kveqanashi. Da, am iti vera vin ver matrins. Magram me am adgilz daut oeb sfamova, da es adgili aris prezidenti. Sar sheidleba, romot za eks mais, tavdatsvis ministrma, jer premiers miesalmos, da mere prezidents da tavar umarles tavar sardals. Ar sheidleba, ar cert kveqanashi. Es qualgan izoebs gakvirvebas da kidev ert rames vitqvi. Rom protokoli aram kholot shignit aris sakhemtsipos datsva da chveni urtiertobebis dalageba ise rom ar moxtes araperi da qela rats ar unda iqos ganskhoeba azrebis qelas tavisi adgili kondes da es iqos tsqnarat mshvidat damkvidrebuli da amistvis svatashoris me vetsade sami tseli aris rom ერთი პროტოკოლის უწება შეგვექმნა, ანუ კოორდინაცია შეგვექმნა სხვადასხვა სამინისტროების და ყველასთან ერთად, თუნდაც საპატრიარქოსთან და ერთხელ და სამუდამო დაგველაგებინა საქართველოს პროტოკოლის წიგნი, რაც ასევე არის სახელმწიფო საყრდენი, მაგრამ არ იქნა, იმიტომ ყველას აქვს თავისი რაღაცა კერძო პატარა ამბიციები. Და პროტოკოლი ასევე არის პატარა სახელმწიფოების საერთაშორისო დონეზე მთავარი დაცვა. Თუ არა პროტოკოლი, მაშინ ჩვენ ყველგან საერთაშორისო შეხვედრებზე ვიქნებოდით სადღაც ქვემოთ, სადღაც უკან. პროტოკოლი იცავს პატარას, იცავს ყველას. Da, ეს არ არის რაღაცა ისე გამოგონებული, რომ ვიღაცის რაღაცა თავმოყვარეობას მოერგოს ან ამბიციებს. Მე რა თქმა უნდა, ქაბდონ პრეზიდენტს არ უპასუხებ ამ ტრიბუნიდან. Mi-a dat masarma de vreo trei usurvo. E tiram mi-a dat un ișnorom. Ce un gau să zeimu ganschoba. Ce un gushin.
განსაკუთრებულად აღნიშნეთ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. Და მე როგორც რიგით მოქალაქეს ყოველთვის ასე მიმაჩნდა და მიმაჩნია დღესაც რომ ჩვენ ამ დღეს მინიმუმ ამ დღეს ვერთიანდებით. Და ეს დღე უნდა იყოს ურთიერთპატივისცემის სიყვარულის გამოხატულების დღე და ეს უნდა იყოს გამაერთიანებელი დღე. საქართველოს პრეზიდენტმა ხელისუფლება გააკრიტიკა მოქალაქეობის გაცემის წესის კონტექსტშიც, თქვა რომ ამ კუთხით მომუშავე კომისიას აქვს გაუგებარი კრიტერიუმები და წესები და რომ ამ კომისიაში მისი წარმომადგენელი კონკრეტული პერსონების წინააღმდეგ ხმას აძლევს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ მოქალაქე, რომელიც ითხოვს მოქალაქეობის მიღებას, ვერ აკმაყოფილებს უსაფრთხოების ნაწილში გარკვეულ კრიტერიუმებს. სალმე ზურაბიშვილმა ასევე თქვა, რომ პარტიებს აუცილებლად უნდა ჰყავდეთ საკუთარ რიგებში დიასპორის წარმომადგენლები, რომლებმაც საუკეთესოდ იციან, თუ რა პრობლემები არის ამ კონტექსტში პრემიერმა პრეზიდენტის ამ კრიტიკასაც უპასუხა. მივახციეთ იმას და ამაში მე ჩემი მწვლელი მქონდა, მაგრამ არა მხოლოდ ყოველას მიღწევა არის ეს, რომ ორმაგ მოქალაქეობა არსებობს ჩვენ კანონმდებლობაში, მაგრამ არ უნდა იყოს ის, რომ პრაქტიკა ხელს უშლის ამ კანონმდებლობის შესრულებას. ჩვენ არ უნდა ვიგონებდეთ რაღაც მიზეზებს, რატო ვიღაცას არ ვაძლევთ. არ ჩამოსულა ქვეყანაში დიდი ხანიაო, არა აქვს რაღაცა კავშირები ქვეყანასთანო. ყველა ქართველი, რომელსაც აქვს სურვილი, რომ დაიბრუნოს, აღიდგინოს, ან მივანიჭოთ, იმიტომ რომ არ ქონია, აქვს უფლება, ჩვენ უნდა ვფიქრობდეთ, რომ მას აქვს უფლება, რომ დაიბრუნოს. არა აქვს მნიშვნელობა, ის ჩამოვიდა ქვეყანაში, რამდენჯერ ჩამოვიდა, აქ ფლობს რამე ქონებას თუ არ ფლობს. ეს ხო არ წერია კანონმდებლობაში, რომ ეს კრიტერიუმები უნდა იყოს გამოყენებული? რატომ იგონებს ვიღაცა ჩინოვნიკი კომისიაში, რა უნდა იყოს ახალი დამატებითი კრიტერიუმები? მე მიმაჩნია და ამას ჩემი წარმომადგენლები კომისიაში ბოლომდე მიყვებიან, რომ ყველა ქართველი წარმოშობით შვილები, ყველას აქვს უფლება, რომ დაიბრუნოს საქართველოს მოქალაქეობა. შეურაცხმყოფელია ჩემთვის, რომ უწოდო ჩვენს დიასპორას ნახევრად რუსი, ნახევრად ქართველი. და ასევე შეურაცხმყოფელი იქნებოდა ალბათ ქალბატონ პრეზიდენტისთვის, რომ მისთვის ეწოდებინათ ვინმეს ნახევრად ფრანგი, როდესაც იგი ავირჩიეთ საქართველოს პრეზიდენტად. ალბათ დამეთანხმებით. ქალბატონ პრეზიდენტი გამოვიდა ინიციატივით, რომ მინიმუმ ერთ წარმომადგენელ დიასპორის პარლამენტში უახვედროთ. არათუ პარლამენტში ჩვენ დიასპორის, ფრანგული დიასპორის წარმომადგენელი, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი, დავნიშნეთ, ავირჩიეთ საქართველოს პრეზიდენტად. ეს განცხადებები გაკეთდა დიასპორის ფორუმის გახსნაზე. ღონისძიების განმავლობაში არის დაგეგმილი რამდენიმე პანელური დისკუსიაც, თუმცა საქართველოს პრეზიდენტი ამ დისკუსიებში მონაწილეობას არ მიიღებს. სალომე ზურაბიშვილმა უკვე დატოვა საგარეო საქმეთა სამინისტროს შენობა, მანამდე კი დამსწრეებს ურჩია, რომ თუ აქვთ მასთან სურვილი კომუნიკაციის კონკრეტულ პრობლემებთან დაკავშირებით, მაშინ აუცილებლად მიწერონ Facebook-ზე.